ხო, ახლა უნდა გესაუბროთ აბორტის თემაზე. შეიძლება ჩემგან ბევრს გაუკვირდეს ამ თემაზე საუბარი, თუმცა ამას აქვს თავისი მიზეზები, ამ მიზეზებს აგიხსნით, რატომ გადავწყვიტე რომ ვისაუბრო ამ თემაზე, მანამდე მინდა გითხრათ, რომ არავის ეგონოს, მე შევეშვი და აღარ ვილაპარაკებ მიუსაფარი ძაღლების და მათი ვანდალურად დახოცვის თემაზე. ამ თემაზე მე აუცილებლად ჩავწერ უახლოეს მომავალში კიდევ ვიდეოებს, უბრალოდ რაღაც დეტალების დაზუსტებას ველოდები ახლა, მაგრამ აქვე გეტყვით იმასაც, რომ აწი ჩემს ყველა ვიდეოში იქნება ნახსენები აუცილებლად თბილისის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო, რომელიც არის ძალიან დიდი ეჭვი, რომ ხოცავს ვანდალურად ამ ძაღლებს და უკვე დახოცა ბევრი და ჩაიდინა ესეთი ვანდალიზმი და ჯალათობა. ეს ყველა ჩემს ვიდეოში იქნება ნახსენები, როგორც აი არ მახსოვს ახლა კარგად რომის სენატში კატონ უფროსი იყო თუ კატონ უმცროსი ამ ორი ძმიდან რომელიღაცა იყო, თავის ყველა გამოსვლას იწყებდა და ამთავრებდა ფრაზით კართაგენი უნდა დაინგრეს. ჩემთვის აი ესეთი კართაგენი იქნება თბილისის მერიის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო და ამას ვიზა მიქამდე, სანამ ვინმე არ დაისჯება აი ამ ვანდალიზმისთვის. ციხეში უნდა ჩაჯდეს ვიღაცა იმ ვანდალიზმისთვის, რაც გააკეთეს, მე არ ვიცი ეს უფროსობის მითითებით იყო თუ რომელიღაცა ბრიგადებმა საკუთარი ასე ვთქვათ თვითნებობით დახოცეს ეს უწყინარი, აბსოლუტურად უწყინარი ძაღლები და არა მათზე რო საჩივარიც კი არ დაწერილა არასოდეს. ამას მე ყველა ვიდეოში როგორც კართაგენი ვახსენებ. ახლა კი გავაგრძელოთ აბორტის თემა, რატომ მომინდა მეთქი ამ თემაზე საუბარი. მთავარი მიზეზი ის არის, რომ როდესაც მაშინ 17 მაისს პატრიარქმა ეს თემა ახსენა, ატყდა რაღაცა უაზრო, რა ქვია, პატრიარქ შიოს მიმართ რაღაცა უაზრო შეტევები. გარდა ამისა, ესეთი რაღაცა ყოფილა, რომ ჩემს შვილს გოგონას ჩაუწერია ამ თემაზე საკუთარი მოსაზრებები, ასე ვთქვათ, და ამანაც არა დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, რაც თავარია მას კი არა კრიტიკებენ მხოლოდ. არის აი ბაკურ სვანიძის შვილმა ეს ილაპარაკა და ბაკურ მეც გამომიგზავნეს პირადში რაღაცეები, ნახე უყურე მის ვიდეოსაც, შემდეგ აი მაგრიტიკებენ ვიდეოებსაც და რა არიცი ბიძიკო, მე მგონი ზოგიერთ ცოტა აზრის სწორად გამოტანა გიჭირთ მოსმენილიდან ეს ერთი, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ მე ჩემს ყველაფერში ვეთანხმები. არის რაღაცა მომენტები, რაშიც კატეგორიულად არ ვეთანხმები, თუმცა ესეც ბუნებრივია, იმიტომ რომ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ყველა ცხრებივით ერთმანეთს ვეთანხმებოდეთ. მაგრამ მთავარი რაც ახლა მე აქ მოვისმინე და არის საოცარი არის ის, რომ ესე იგი ეს ადამიანი ფაქტობრივად პატრიარქის და თითქმის დამცველია ეს ვიდეო და ამ დროს აკრიტიკებენ ტიპები აი ხო შექანებული ცოტა ვითომ ძალიან კონსერვატორები რო არიან ვიღაცა ქლიავები, რომელსაც ვერ გაუგიათ რას ლაპარაკობს. თუმცა აქვე იმასაც აღნიშნავ, რომ ფორმა თვითონ გამოხატვის იმ ჩემი შვილის ვიდეოში არის ცოტა ისეთი შერჩეული, რომ მართლა არ არის ესე დაღეჭილი და დადებული რას ლაპარაკობს. თუმცა ძირითადი აზრი იქ ზუსტად ის არის. აი მომისმინეთ რა არის აქ ძირითადი აზრი, როდესაც პატრიარქმა შიომ თქვა ეს, რომ აბორტი ეს არის ცოდვა და ოჯახებში, სადაც ჩადენილია ეს ცოდვა, ასე ვთქვათ, გაუჭირდებათ, რომ იყონ ბედნიერი, ესე მსუბუქად რომ ვთქვათ, ამაზე ატყდა ერთი ამბავი და აი როგორ თქვა პატრიარქმა შიომ და აი ეს როგორ თქვა და ეს ლიბერალების, ლიბერასტების მხრიდან, ხო? და წავიდა დავა იმაზე, ბიჭო, დაობდნენ ტიპები, ესე იგი იდნენ და ლაპარაკობდნენ იმას, რომ არის თუ არა აბორტი წოდვა. ამის განხილვა მიდიოდა და პატრიარქმა სწორი თქვა თუ არ თქვა, როდესაც თქვა, რომ აბორტი არის ცოდვა და ვიღაცები ამტკიცებდნენ, რომ აბორტი არ არის ცოდვა, ამიტომ და რაღაცა სისულელები და იქ ჩემი შვილი ზუსტად მაგას ამბობს, რომ აბორტი არის ცოდვა, ხალხო. არის ცოდვა და პატრიარქი სხვას ვერაფერს ვერ იტყოდა, რელიგიურად აბორტი არის ცოდვა. ეს როგორ გონია თქვენ პატრიარქის გალანძღვა? ჩემი შვილის მხრიდან პირიქით ის ადამიანი ეუბნება ამ დამოშტერებულ ლიბერალებს, რომ ლაპარაკი და კამათი იმაზე, რომ არის თუ არა აბორტი რელიგიურად ცოდვა, არის სისულელე, იმიტომ რომ აბორტი არა მარტო ქრისტიანულ მართლმადიდებლურ, არამედ თითქმის ყველა რელიგიაში არის ცოდვა და როდესაც გამოდის რელიგიური მეთაური, სხვას ვერაფერს ვერ იტყვის, ის ვერ გამოვა საქართველოს პატრიარქი და ვერ გეტყვის, რომ მიდი კაცო, არა, ცოდვა იკეთეთ აბორტები, როგორ ბედნიერები იქნები ყველანი, ვინც აბორტებს გაიკეთებს. სისულელე ამაზე კამათი, ხო? თუმცა
რაც ყველაზე მეტად გაუწყდათ ამ რა ქვია მოკონსერვატორო შტერებს რა ვითომ რომ კონსერვატორები არიან და კონსერვატიზმი რა არის ის არიციან რომ იქ ამბობს ეს ადამიანი ის რაღაცას რომ ეს და ის რომ პატრიარქმა თქვა რომ აბორტი ცოდვაა ეს არ ნიშნავს იმას რომ ეს იყოს არგუმენტი იმისთვის რომ ავკრძალოთ კანონით ავკრძალოთ აბორტი ну ცოტა სხვა ფორმით ამბობს მაგრამ ამას ამბობს რა ცოდვა როა და რო პატრიარქმა რო თქვა ეს სისულელია ამის გამო კანონით აიკრძალოს აბორტი. ამასაც სწორს ამბობს. აბორტი შეიძლება აიკრძალოს. ვიღაცას შეიძლება კონდეს პოზიცია რომ აბორტი აუკრძალოთ კანონით, მაგრამ ამის არგუმენტაცია არ უნდა იყოს ის რომ პატრიარქმა თქვა. ამის არგუმენტაცია არ უნდა იყოს ის რომ რელიგიურად ცოდვაა. და ზუსტად სწორს ამბობს ის ჩემი შვილი იქ რომ თუ ჩვენ კანონებში ავსახავთ იმას რაც რელიგიურად ცოდვაა და კანონში ამიტომ ამ არგუმენტით შევიტანთ და რაღაც აკრძალოს კანონში რომ რაღაცა რელიგიურად არის ცოდვა მივიღებთ შარიათის კანონებს ნამდვილად ასია კი ბატონო უბრალოდ იმას არა აქ ის დაღეჭილი ის რომ აი იყოს უნდა აიკრძალოს არ აიკრძალოს ლაპარაკი იმაზე რომ არგუმენტაცია არის მეგობრებო არასწორი შეიძლება აბორტის აკრძალვა კანონით ოღონდ ამის არგუმენტაცია არ უნდა იყოს ის რომ პატრიარქმა თქვა ან რელიგიურად არის ცოდვა ეხლა რაში არ ვეთანხმები ჩემს შვილს ხო ის მოაქვს შედარებები რომ მასეო ცოდვაა ისიც რომ ცოლი რო ყავსო და ვიღაც ლამაზი გოგო გვერდით ჩაივლის და თვალს გაყოლებს და დობრს გადმოაგდებო ეგეც ცოდვაო და ეგეც ხო არ აუკრძალოთ კანონითო ну შედარება მე არ ვიცი ჭკვიანი ადამიანი მგონია და ძალიან გამიკვირდა მისგან ესეთი ძალიან უადგილო შედარება იმიტომ რომ ხარ შეიძლება აბორტის ცოდვა და დორბლის გადმოდენის ცოდვა ერთმანეთს შეადარო აბსოლუტურად სხვა განზომილებებია თუმცა კი რა თქმა უნდა ორივე ცოდვა მაგრამ ამის ერთ სიტყვაში დაყენება არ შეიძლება თუმცა ეს თავისთავად არ ნიშნავს იმას რომ რადგან დორბლის გადმოდენის და აბორტის ცოდვას ერთ სიტყვაში ვერ დავაყენებთ ამიტომ კანონით უნდა აიკრძალოს მაინც აბორტი პლუს აქ არის რაღაცა ბევრი განსაზღვრებები სამედიცინო სამეცნიერო მე როგორც ვიცი აკრძალულია კიდევაც რეალურად აბორტი დაშვებულია რაღაც რამდენიღაცა კვირამდე იმიტომ რომ იქ რაღაც ყალიბდება არ ყალიბდება ანუ ეს არის ძალიან სერიოზული სამსჯელო თემა და თუ თუნდაც აი ერთი დღის ჩასახული ნაყოფის მოშორებაც კი და აბორტი ამ შემთხვევაში აბორტიც კი ერთი დღის და ერთი კვირის ჩასახული რა ვიცი რაც ქვია იმას ნაყოფი ქვია თუ რა ესეც კი თუ უნდა აიგრძალოს კანონით ამაზე არის ძალიან სერიოზული სამსჯელო მეცნიერების ექიმების იურისტების და ასე შემდეგ და ესე ჰაერზე პატრიარქმა თქვა და ამიტომ უნდა აუგრძალოთ ეს არ შეიძლება ეს არ არის სერიოზული არგუმენტი რაც შეეხება იმას ხო თუ შენ ღრმად მართლმადიდებელი მორწმუნე ხარ არც უნდა გჭირდებოდეს რომ ეს კანონში ეწეროს ისედაც არ უნდა გაიკეთო აბორტი ამიტომ მე არ მესმის რატოა ეს გაწამაცია კანონით აიგრძალოს თუ არ აიგრძალოს ვინც არის ღრმად მორწმუნე მართლმადიდებელი იმან ისედაც არ უნდა გაიკეთოს კანონში ჩაგიწერენ თუ კანონში არ ჩაგიწერენ მაგას არ უნდა ქონდეს მნიშვნელობა და აქვე გეტყვით კიდე ჭუიდან გადასულებო ისეთებო რომლებიც აი რას ქვია აბა რა ჩვენ მართლმადიდებელი ქვეყანა ვართ და პატრიარქმა რო თქვა ცოდვა ესე იგი კანონით უნდა კანონშიც უნდა აისახოს ის რაც ცოდვა მართლმადიდებლთა რა სისულელია კანონში ძალიან ბევრი რამეა დაშვებული ისეთი რაც მართლმადიდებლურად ცოდვაა და პატრიარქიც გეტყვის რომ ცოდვაა და ძალიან ბევრი რამეა აკრძალული ისეთი რაც არ არის ცოდვა მართლმადიდებლურად და რა ქვია მათ რა ქვია პატრიარქის მიხედვით ხო მაგალითად ბევრ შეიძლება ხა პირი დააღოთ და გაგიკვირდეთ ხო მართლმადიდებლურად ხო ცოდვა არის სისხლის აღრევა ქართული კანონმდებლობით ბიძაშვილებს შორის ქორწინება აკრძალული არ არის უიმე ბევრი ახლა პირს დააღებთ ვიცი დიახ არ არის იმიტომ რომ გათვალისწინებულია გარკვეული რელიგიური ჯგუფების ინტერესები საქართველოში და კანონით აკრძალული არ არის ალალ ბიძაშვილებს შორის ქორწინება იცოდით არ იცოდით როგორც ჩანს ამიტომ რაღაცები უნდა იცოდეთ იქ მე არგუმენტები ყო აი მკვლელობა ხო არის აკრძალული მკვლელობა კანონით არის დასჯადი დაუშვათ ქურდობა და ისინი რა ქვია ეს ჯიბგირობა და რა ვიცი მრუშობა დაჟე შეიძლება კანონით იყოს დასჯადი ოღონდ არა იმიტომ რომ წერია რელიგიაში და არა იმიტომ რომ მაშინ კიდევ კანონში ჩაწერდნენ რომ აი აცნებაში რაც წერია ყველაფერი დასჯადია არა მკვლელობა დასჯადი იმიტომ არ არის რომ
ათიმცნებაა და იმიტომ არ არის მკვლელობა დასჯადი, რომ ცოდვაა რელიგიურად და რომ იმასში წერია, რა ქვია, რელიგიურ წიგნებში, რომ მკვლელობა ცოდვაა. საერთოდ სხვა სამოქალაქო საზოგადოებრივი საფუძვლებით არის ახსნილი, რატომ არის მკვლელობა ცოდვა. ხო, ასევე ნუ ახლა მრუშობა არის ძალიან დიდი ცოდვა, მაგრამ კანონით ვერ იკრძალება, ხო? დაუშვათ რაღაცა შემთხვევებში შეიძლება მრუშობა იყოს დასჯადი, რაღაცა შემთხვევებში უბრალოდ ვერ იქნება დასჯადი და ასე შემდეგ. ასე რომ კანონში რაც არის აკრძალვები, ეს არ არის იმიტომ აკრძალული, რომ რელიგიიდან გამომდინარე და პატრიარქმა თქვადან გამომდინარე. ეს არის ძალიან არასერიოზული არგუმენტი. შესაძლოა იკამათოთ იმაზე, რომ აბორტი იყოს თუ არა აკრძალული, მე არ ვიცი, მე არ მაქვს ამაზე ჩამოყალიბებული პოზიცია და მე მგონია, რომ დღეს რაც წერია კანონში, სავსებით ნორმალური წერია, თუმცაღა თქვენი კამათი, თქვენი არგუმენტები უნდა იყოს ბევრად სერიოზული და არა ის, რომ პატრიარქმა თქვა, კანონისგან ხარავინ პატრიარქის უპატივისმცემლობა არ დამაბრალოს, პატრიარქმა რაც თქვა, ეს ღრმადმორწმუნე მართლმადიდებლებისთვის კანონია, მაგრამ იურიდიულად ეს დიდს არაფერს არ ნიშნავს. უფრო სერიოზული არგუმენტები მოიმარჯვეთ აბორტის აკრძალვის მომხრეებო. მადლობა ყურადღებისთვის, კარგად გრძანდებოდეთ.